აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან მგალობლიშვილი განათლებისა და კულტურის მინისტრ დავით მორგოშიასთან ერთად ზუგდიდში აფხაზეთის საჯარო სკოლების დირექტორებსა და პედაგოგებს შეხვდა. შეხვედრის მონაწილეებმა განათლების სფეროში არსებულ გამოწვევებსა და აფხაზეთის საჯარო სკოლებში საომალო განსახორციელებელ პროექტებზე ისაუბრეს. ყურადღება გამახვილდა აფხაზეთის დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებულ საგანმანათლებლო საკითხებზე. გავეცანით მათ საჭიროებებს. ჩემთვის ორმაგად მნიშვნელოვანი არის დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოღვაწე ჩვენი მასწავლებლების საჭიროებები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს პედაგოგებს მიეცეთ საშუალება საგაკვეთილო პროცესის შესაბამის გარემოში ჩატარების. განვიხილეთ ყველა ის გამოწვევა, რომელიც არსებობს როგორც ჩვენ საჯარო სკოლებში, ასევე ოკუპირებულ ტერიტორიაზე, სადაც ვითარება კვლავ მძიმედ რჩება. ეს შეხვედრები კვლავ გაგრძელდება და სწრაფ რეაგირებას მოვახდენთ არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით. მნიშვნელოვანია ყოველი წლის დასაწყისში ასეთი შეხვედრები და აფხაზეთის მთავრობამ, განათლებისა და კულტურის სამინისტრომ ძალიან სწორად აგეგმა. ეს იყო ჩვენთვის მხარდაჭერა. მოგვისმინეს, ჩაინიშნეს და დაგვკვირდნენ, რომ გაეცნობიან ყველა აღნიშნულ პრობლემას და ეტაპობრივად შეუდგებიან მოგვარებას.